ახლა მომშვიდობის ვაგრძელებთ გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ჩვენი სტუმრები მსურს წარმოგიდგინოთ. უნიჭერესი კომპოზიტორ შემსრულებელი ნინო ახვერდაშვილი და ყველასათვის აყვარელი ოთო კოვზირიძე. დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მოგესალმებით, მოგესალმებით და მიხარია ის რომ ესე გვესტუმრეთ და ახალ სიმღერასაც დავაპრემიერებ დღეს. ჯერ მითხარით როგორ ხართ? Каргат оптимистурат, როგორც ყოველ, როგორც ყოლა ალბათ, უნდა იყოს დღევანდელ დღეს. მოკლედ ესე იგი დადგა ის დღე, როდესაც ჩემთვის ძალიან ნანატრი დღე და ნანატრი ჩემთვის. რატო, აბა რა ხდება? დიდი ხანია მემზადებოდით დღევანდელი პრემიერისთვის, ანუ როდის ჩაიწერა ეს სიმღერა? მე თვითონ მემზადებოდი ძალიან ამ დღისთვის, ალბათ ერთ-ერთი დიდი ოცნება ამისოლა ოთომ, იმიტომ რომ არ ვიცი, წლებია მე ამ ადამიანის და საერთოდ თეატრალური კვარტეტის დიდი ფანი ვარ და ძალიან მინდოდა რომ რაღაც ისეთი რაღაც გამოსულოდა რომ მოწონებოდათ აი ამ ბიჭებს და განსაკუთრებით ოთოს ისეთი განსხვავებული ხავერდოვანი ხმა აქვს რა და ნუ ეს სიმღერა როცა გავაკეთე პირველი, ანუ სხვა არაფერი არ მომსვლია, სხვა არც ერთი მომღერალი და ძალიან ისეთი მოწიწებით გავუგზავნე ოთოს რომ აი რო ეთყობა რომ მოწიწებით მოწერი. აი როგორ მიწერება? ძალიან მოწიწებით. ძალიან დიდი ბოდიში. გაცოხეთ. ოთო მოისმინეთ. ეხლაც მოწიწებით ლაპარაკ. ეხლაც მოწიწებით. ამას მოწიწება ჟარმო. თუ არ მოგეწონება არ მეწყინება ესე. არბოული მოწიწებით ვართ ეხლა მოსულები. ეს როდის იყო ეს ყველაფერი? ანუ როდის შედგა თქვენი მეგობრობა, ასე ვთქვათ, როცა გავგზავნე. ეს სავარაუდოდ სადღაც 3 თვის წინ. ხოასე ხო? 3 თვის წინ. ესე იგი დამიკავშირე. ეს იყო პეტერბურგში. დამიკავშირე ნინო პირველ რიგში. არაჩვეულებრივი ადამიანი. შემდეგ ძალიან ბევრი ლამაზი სიმღერის ავტორი და რა ვიცი, ჩემთვის ძალიან სასიხარულო ამბავი იყო ეს დამიკავშირე და თან ასეთი სიმღერის შესრულება შემომთავაზა და ძალიან მოხარული ვარ რომ მერგო პატივი მისი და წარმოგინეთ აკო მე როგორ გამიხარდა რომ ველოდებოდი ახლა პასუხს და მალევე გიპასუხა. პირველივე მოსმენი და რა ვაიმე ხო, აი ძალიან ტკვილი სიმღერაა და ანუ ეს მოწიწება მიბიძგა რომ მალევე მეპასუხა ხო. და აი ყველაფერი ესეთი ძალიან მალე თან თბილის ეწუნება მე როგორც მივხვდი ხო ეს სიმღერა ჩემო თბილისო ცოტა ხანში მოიხსენებ თბილისობა და კიდევ ერთი ლამაზი სიმღერა შეიქმნა თბილისზე და მე ფიქრობ რომ ძალიან კარგი ამბავია ეს რომ რაც უფრო მეტი ლამაზი სიმღერა შეიქმნება ჩვენ დედაქალაქზე მე ფიქრობ კარგი იქნება და ზოგადად რატო ვიყავი ხა დაძაბული თვითონ თემა არის ესეთი თბილისო ხა შენ დიდი ხანია მიცნობ და იცი რომ ყოველთვის ჩემ არ მაქვს ხომ ესეთი ამბიციები რა რომ აი რაღაც კომპოზიტორი დამიძახონ იმიტომ რომ ამისთვის მე უნდა რაღაცა ეტაპები უნდა გავიარო ხო რაღაც უნდა ვიცხოვრო რაღაც ცხოვრებისთვის რომ აი ეს სახელი თქვათ თამამად თქვათ ჩემ თავზე ან ვიღაცა მიწოდოს და მithumetes აი ესეთი გენიალური კომპოზიტორების მიერ შექმნილი გენიალური უკდავი სიმღერებია თბილისზე რომ ცოტა ისეთი თემა არის რომ ძალიან საპასუხისგებლო არის მაგრამ თან თვლი რომ იცი რა თუ რაღაცას აკეთებ თუ არ უმღერე და აი ამ თუ ეს თემა არ გამოგივიდა ფაქტიურად ეხლა შე რაც გინდა მონატრევას და სიყვარულზე იმღერო ამ წოდებას რომ ვიღაცამ კომპოზიტორ დაგიძახოს მე მგონი აღარც უნდა გქონდეს პრეტენზია მე მგონი მართალია ხო ეგეთ ახლა და არც აი იმდენად ვღელავდი და იმდენად ერთი ამოსუნ თქვით არის მოფერება თბილისზე რომ აი ძალიან ძალიან ისა მაქვს ეხლაც როცა მოისმენს ჩემი მსმენელი და თქვენი მსმენელი ანუ გულიანად არის დაწერილი ძალიან მინდა რომ შემდგომ კომენტარების სახით მომწერონ როგორ მოეწონებათ და რამდენად გამომივიდა მოფერება სიმღერას სიმღერით მოფერება ჩემს თბილისს ანუ შეაფასონეს ყოველ მე გარწმუნებული ვარ ძალიან მაგარი იქნება ფანტასტიკური იქნება იმიტომ რომ ეს სიმღერა განსაკუთრებით ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ნუ მივხვდეთ იმის რომ ძალიან ბევრი სიმღერა მაქვს შექმნილი თბილისზე არის სიმღერები რომლებიც უკვე პოპულარულია მაგრამ ამაში დამეხმარა ქალბატონი ნანა ცინცაძე იმიტომ რომ ტექსტი
აი ის მომეკითხა ახლა. ანუ ტექსტი ეგ იყო რომ სტუდიაში გააკეთა ნანაცინცაძემ და აი ამ სიმღერაზე ტექსტიც ჩემია, მუსიკას და აი ორმაგად ძალიან ვღელავ. არანჟირების ავტორი ვინ არის? რა თქმა უნდა, ჩვენი ზაზა გოჩიტაშვილი და სტუდიოში ანუ ჩაიწერა. გაკეთებულია ყველაფერი და ძალიან დიდი მადლობა მინდა ზაზას გადაუხადო გვერდით კომისთვის როგორც ყოველთვის. სატელევიზიო პრემიერასაც ხომ არ გეკმაოთ სამომავლოდ. ჯერჯერობით ანუ ვიზუალურად რო გავაფორმებთ ამ ასე თქვა სიმღერას შემდეგ აი დამოკიდებულია ჩვენს მსმენელზე. ახლა არ დაიდარდოს დღეს ახლა ვინ ჩვენ გვისმენს. ჩვენ გვჭირდება თქვენგან სტიმული. გავაკეთოთ თუ არა სატელევიზიო პრემიერას. ესე იგი რამდენად მოთხოვნადი იქნება სიმღერა, როგორი შეფასება მოყვება და შემდეგ უკვე მიიღებთ გადაწყვეტილებას თქვა იგივე ჭირდება თუ არა ამ ყველაფერს სატელევიზიო პრემიერა. რა თქმა უნდა. კარგი, თეატრალურის კვარტეტში რა ხდება? თეატრალურის კვარტეტში მე როგორც ვიცი, იყავით ხო წასულები, კიდევ რაღაცა გარკვეული. იყავით ხო, ასე დავდივართ, ვცდილობთ უკეთესი ვარიანტი მოვძებნოთ, ასე ვთქვათ. არ დავიკარგოთ, არ დავიშალოთ და ნუ რაღაცებს ვაკეთებთ. წერთ ახალ სიმღერებს, ვემზადებით საუკეთესო პერიოდისთვის, რომელიც იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე დადგება. და იმედი ვიქონია. ოპტიმისტურად ვარ. იქნება და ახალი წელი მაინც ჩავატაროთ. ახო, იმედია ეს ახალი წელი ჩატარდება, ასე ვთქვათ. კი. დასრულდება პანდემია. მინდა ახლა ვისარგებლო თქვენი ეთერით. ყველა ჩემს ქართველ ემიგრანტს განურჩევლად რომელ ქვეყანაშია განურჩევლად იმის პირადად მიცნობენ თუ არ მიცნობენ, არიან მეგობრები Facebook-ზე თუ არ არიან. მე მინდა ძალიან დიდი მოკითხვა გადავცე ყველა მათგანს. მე ყოველთვის ემიგრანტების წინ ქეცვიხრი, იმიტომ რომ ისინი არიან გმირები და მათ მხრებზე ძალიან ბევრმა ტვირთმა და ძალიან ბევრმა გაჭირვებამ გადაიარა და გამძლეობა მინდა ვუსრო და ну, а ведь рамден целя веунებით რომ მალე დაბრუნება საქართველოს. კი, თავისთავად ართულია ემიგრანტობამ. ყველა ემიგრანტს მინდა წინასწარ მიულოცო ჩვენი თბილისის ქალაქობა. ვიცი რომ ყველა ქვეყანაში სადაც თუნდაც ორი ქართველია ყველგან აღნიშნავენ. კი, აღნიშნავენ. ამ დღესასწაულს და ამიტომ ყველა ჩვენს დღესასწაულს განწყობით მინდა ყველას მოვეფერო და მიულოცო. იოლოცოთ კი ბატონო, თქვენივე სიმღერით, ძალიან კარგი სიმღერით, ჩემო თბილისო, რომელსაც ოთო წარმოადგენს და ოთო, ისევ და ისევ თეატრალურის კვარტეტის თემას მინდა დაუბრუნდე, ანუ მუშაობთ მაინც ხო ახალ სიმღერებზე, მიუხედავად აი ამ რეგულაციებისა და არის თუ არა საომალოდ, მე ვიცი რომ რაღაც რამოდენიმე გასვლითი კონცერტი ქონდათ, ხო? გასვლითი კონცერტები გვაქვს, კი, იშვიათად, მაგრამ გვაქვს რამოდენიმე. მაგრამ სანამ ეს სიტუაცია არ დაგვიწყდება. იმდენად კარგი კვარტეტია, რა ხშირად უნდა დაწეროთ, ჩაწეროთ სიმღერები. ვისარგებლებ შემთხვევით და ყველა იმ საკონცერტო წყობა. ეს არის თეატრალურის კვარტეტი. ყველა იმ ჩემს მეგობარს, ვინც ორგანიზებას უკეთებს კონცერტების სახით იტალიაში, საბერძნეთში, აგერ ბატონო, გადასარევი კვარტეტით შეგვიძლია ნებისმიერ დროს თქვენთან ჩამოვიდეთ და დაგატკოთ. ჩამოგხედეთ, გადმოგხედეთ. მოგვიწვიეთ დიდი სიხარულით, გამოვფრიდებით პირველივე მოწვევას. სანამფრენებია. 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 თუნდაც იქ დარჩეთ, ხო? მერე თქვენით ხარ გადმოფრიდეთ. არაი. ყოველთვის მე ძალიან ბევრჯერ მქონდა ამის შემოთავაზება და რატომღაც ესე ვარ, მე საქართველოს იქეთ ვერსად ვერ ჩერდები და ვერც ვრჩები. აი თქვენ შემთხვევაში როგორ არის? მე ვიცი რომ რაღაც გარკვეული თვეები თუ ერთი წელიც კი იყავით ხო თქვენ წასულები რუსეთში ხო? კი. მაგრამ ჩვენც აი ვერ ჩერდებით ვერანაირად, შეიძლება რაღაც საქართველოში ბრუნდებით. აი ეთქობა რაღაცა ბეღურები ვართ. სხვა მონატრება იქ საქართველოს და სამშობლომ, კი ბატონო. დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მოკლედ დღეს ნინოს დღეა, მინდა აღნიშნო, რომ შემდეგ ჩართვაში პატა ხაჩიძე შემოგვერთდება და ასევე იმ სიმღერის მუსიკის ავტორი გახლავთ ნინო ახვერდაშვილი. მადლობა მობრძანებისთვის და ძალიან მიხარია, რომ ფაქტობრივად ეს არის პირველი სიმღერა წელს, რომლითაც ჩვენ ყველანი ასე წინასწარ მიულოცავთ ყველა ქართველს თბილისობას, იმიტომ რომ ყველას
გვყავს ჩვენი დედაქალაქი თბილისი. ყველა ვინც და ყველას ვისაც უყვარს ჩვენი დედაქალაქი თავის მეგობრებს, სომხებს, აზერბაიჯანელებს, რავი, ყველას ძალიან უყვარს. შეუძლებელია, შეუძლებელია არ გიყვარდეს თბილისი. ერთხელ მოხდეთ თბილისში კარიერა და არ შეიყვარეს. მოგენატრება, რომ წახვალ და კიდევ ჩამოხვალ. მადლობა, ოთო, წარმატებები ბიჭებს მოკითხვა, გელიციახლებით და ნინო, მადლობა. დიდი მადლობა ორი სიმღერისთვის, იმ ოქრო ორი სიმღერისთვის, რომელიც დღეს დაპრემიერდება ჩემს გადაცემაში. დიდი მადლობა თქვენ ამედა. შენი კონცერტი რა დღეს შენი დღეა და დაუპოსტე კიდევ აცრო დღეს დიდი დღეა, დიდი დღეს შენი დღეა და ძალიან დიდი მადლობა ამ დღესასწაულისთვის. თქვენ არ დაიდარდოს თქვენს კოლექტივს, თქვენ არაჩვეულებრივ უფროსის გიორგის ძალიან დიდი მადლობა. აუცილებლად ვარ ვახსენო, იმიტომ რომ თუ არა თქვენ აბასხვავინ მომცემ სტიმულს რომ შევქნახავთ. ხო, ნუ არ დაიდარდო მიუხედავად რეგულაციებისა, ფაქტურად მთელი კოვიდის განმავლობაში ჩვენს რუნავთ ყოველდღიურად ჩვენი მსვენიერების განწყობაზე და კი, მე მგონი დღეს ერთ-ერთი საშუალება ისეთი რომ სიმღერა მიიტანო და პრემიერო და ყოველდღიურად მიაწოდო მსვენელს და მადლობა მართლაც არ დაიდარდოს. და გიორგი შენ. და რაღაცაა ყოველთვის როცა უსმენ არ დაიდარდოს ნაკლებად ფიქრობ შენ პრობლემებზე და მართლა დროებით გადართვა ხდება პოზიტივზე, უდარდელობაზე და ძალიან მიხარია ის რომ გახსნის დღიდან ჩვენ რეიტინგით პირველ ადგილზე ვართ და მადლობა აქვე ჩვენს სმენელს, იმიტომ რომ ჩვენი სმენელის დიდი დამსახურება ის რომ ესე ძალიან უყვართ ჩვენი ტალღა, ჭეშმარიტად ქართული ტალღა არ დაიდარდო. მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებთ. წარმატებები თქვენს.